ეს ტამპონი არ გაგონოთ, გასაყნოსია. მაგარია. რა ვაჭუკა ვავაჭება. ორთქლის ქვაბი. ეს გახლავთ კოღოების საკლავი. რაღაცა ლედ განათებით შვება მე მგონი. ესეთი რაღაცაა, დენში ერთდება და ანათებს, მერე გაჩვენებთ. ეს ხის ნაჭერი, რომელიც თვითონაც არ იცის რა არის, როგორც მითხრა, უნდა იყოს სურნელოვანი, ოღონდ რისთვის არის, რა არის, არავინ არ ვიცით. ინჰალაციის სტიკია, ვეიპს გავს, მაგრამ აწერია, რომ არის energy bar-ი. და აქვს მენთოლის ძალიან სასიამოვნო სურნელი. შემდეგი, რომელიც ყველაზე ძალიან გამიხარდა, მინი რობოტი მტვერსასროტი. ასე იქცევა. ერთი სული მაქვს, გავტესტო. და ყველაზე ძალიან რაც გამიხარდა არის ეს იდეაში სათამაშო, საბავშვო მიკროსკოპი. ვაუ! რა საინტერესოა! ეს მოყვა ეხა თვითონ ესე რომ შეგიძლია რომ ნახო. ესეთი რაღაცაა, სკოლაში რომ ვსწავლობდი, მაშინ რომ მქონოდა, მაგრად ვისწავლიდი ბიოლოგიას, ქიმიას და ფიზიკას. მადლობა მამაჩემს. ველოდები შემდეგს საჩუქრებს. მალე მაჩუქე ხო?.